მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ Crazy Mate. დღეს შემოგთავაზებთ Fortnite-ს, რომელიც ჯერ არ ყოფილა ჩემარხზე და ჩვენთან ერთად იქნება Geominer-ი. მიესალმე Geominer. მეგობრებო, მეც იმედი მაქვს, რომ კარგი შედეგი დავასრულებთ დღევანდელ თამაშს მე და Mate. ხო მეგობრებო, ჩემარხზე ჯერ არ დადებულა, როგორც გითხარით, Fortnite-ი. იმედი არა, რავი, მოგეწონებათ და ლაიქეთ, რავი, თუ მოგეწონათ და აუცილებლად გამოვა შემდეგი ვიდეოები Fortnite-ზე. და რავი, არ მგონია ვინმე არიცოდეთ Geominer-ის არხი, მაგრამ მაინც თუ არიც მეგობრებო, არხი, მისი არხის ლინკი იქნება აღწერაში, გადავით და გამოიწერეთ მისი არხი და ეხლა როდესაც ჩაირთვება თამაში, დაგიბრუნდებით და უკვე თამაშს მიხედოთ. Ну, მეგობრებო, ჩამოვედით, როგორც ხედავთ, აქ რაღაც იარაღები აუკრიფე და Geominer-იც არის ჩვენთან ახლოს სადღაც. კოშკთან. იგი აქვე ვარ კოშკთან ერთი ლუჩესტი ავიღე და მოკლედ ბრონის შემხვდა და დავლიე 50 მაქვს ბრონის ერთეული. დავლევი, მეც კი ბრონს დავლევი და მეც ავიყვან 50-ზე, ძალიან კაი. და ეს არის ზონისკენ შეწევა არბიტებს. ხო, ძალიან კაი, მშვენიერია მოგეწონა. ზონა არის ჩვენთან ახლოს. ძალიან კაი. ნუ აქ ჩესტი არ არის როგორც ჩანს. რომ არ მოგვიწევს იგი თაკეთ სირბილი. Ну, მეგობრებო, რა მოგწესდია? ხო, და ძალიან ბევრი მომითხოვა ეს, ანუ დავდე გამოკითხვა და გაჩვენებთ ხა, ანუ სკრინი გამოჩდება ეკრანზე და უმეტესობა მოინდო გადამეღო Fortnite-ზე და ამიტომ გადავწყვიტე რომ შემომათავაზებინა და თან Geominer-იც არის ჩვენთან, მაგრამ ეს YouTuber-ი და მაგას რა ჯობია და რავი, იმედია კაი იქნება და წესით გრაფიკიც კაი უნდა იყოს, იმიტომ რომ გამოვასწორე რაღაცეები და რავი, კაი იქნება. აქ ავიღოთ SN-ი კიდე, ძალიან კაი. და ისიც გაგვიმართლა რომ აქ არავინ არ ჩამოვიდა. და ასოს. ნუ აქ შევიდეთ. ხო, აქ პეური შენობა არის ისეთი, რომელშიც ლუჩესტი არის და ნუ მოკლედ ორი ლუჩესტი, არა, სამი ლუჩესტი უკვე გავხსენეთ. ვა, რა, ძალიან კაი, აქ ავიღეთ ეს რაღაცეები. და 55 კაცია უკვე დარჩენილი, ჩემო მეგობრებო, რაც კაია, ასე მალე ამდენი ხალხი თუ დაიხოცა. ამას რა ჯობია. შენერია. მართლაც შენერია. იმედია თქვენ. კარგი, მოკლედ. რო ჩვენ აქ ვიყოთ ცოტა ხანი თუ რა შეიძლება რომ გავაკეთოთ. აი ეს შენობა არ გინახავს აიქ დათვისის რო არის. აა რაღაცა. არა, არა, არ გინახავს, იმიტომ რომ ხო, არ შეესო. აგე ლუჩესტის ხმაც მესმის. არის არ გამიხსნია საფთაშორით. სამი ჩესტი არ გამიხსნია ჯერჯერობით. სულის აკრეფერაცი. ოპა, 50-იანი შილდი წავიღე. ძალიან კაი. აქ რამე არ იქნება ნეტა. ასამდე გავივსებ შილდს, შილდს მეთქი შილდს. შილდს. ნუ ესენი წავკრიფოთ, აქ რამე თუ იყავს, შევიდეთ. არის ავტომატი, რომელიც ასე თუ ისე გვაქვს. ნუ აქ შეცვალოთ ჩობია აი ამაზე. წავედით. და აქ ტუალეტია ჩვენ რომ მეგობრებო. აჰა. ნუ ჩობია უნიტაზების ქარხანა. მართლა სერიოზულად გეუბნები. აი, აი აქ. აი აქ აი ტერიტორიაზე არის უნიტაზების ქარხანა კი, სადაც ახლა მოვნიშნია ეს. ტერიტორიაზე ჯერ არ ჩამოსულარ და მეგობრებო, რავი, ძალიან დიდი ხანია არ არის რას დაიწყე Fortnite-ი, ასე რომ რავი, ნახოთ, ნენილა დავამოყვანე უფრო კეთესი ხარისხით შემოგთავაზეთ მომავალში, ანუ თამაშის ხარისხს გულისხმობ და რავი, იმედია მოგეწონებათ, რა თქმა უნდა. და ჯობია. მოდი ჩვენ მაშინ მანამდე რა ვქნათ, იცი? შევაგროვოთ ხის რესურსები, იმიტომ რომ ხის რესურსები ყველაზე მალე შენდება და პლუს ამასთან ერთად საკმაოდ მოსახერხებელია ასე თუ ისე მოკლედ ხის რესურსების დახმარების რაღაცების გაკეთება. აჰა, ისეც ასე. პროცენტი 400-მდე 500-მდე მაინც შევაგროვოთ. მაგურებიც გამოგვადგება წესით. და პლუს ჯერ გვაქვს რო თემბლომად. კი, კი, თან კაია რო გაგვიმართლა, იმიტომ რომ ზონაში მოხდით და კიდე კაი არ მოუწია სანამ იქით ზონა და მოგვიწევდა მე ძალიან სირბილი და ამერუმე. ხო. მე 36 ხემა აქვს. შენიერ. კაი, ასე მალე რა ქენია. ანუ ლურჯი წერტილს ვურტი ხოლმე მაშინ როცა რაღაცა სამტრო და ბევრი უფრო მალე დაიმწევა. აა, გასაგებია. ან პლუს ლურჯესები რო. და ანუ ბონუსებსაც გაძლევს, ხო? მაგით. აა, გასაგებია, კი. ანუ ბევრი რაღაც არ ვიცი Fortnite-ში და ლურჯ ვურტავ, ლურჯ წერტილს ვურტავ 100 სიცოცხლის ერთეული აკლდება ნებისმიერ ნიუტს რა, 800 ხეს და ასე შემდეგ. მაგრამ უკვე 450 მაქვს. ორასე აუდი ჯერჯერობით. ავაგროთ დაგჭირდება კი ბონუსები. ანუ აქეთ არავინ არ ჩანს, იცი? აქ რატო არავინ არ დაეშვა? ძალიან გამიკვირდა. და 52 კაცია უშენიერი, უშენიერი. აჰა. ნუ შანსები გვაქვს ასე თუ ისე. ხო, ტოპ 10-ში რომ გავიდეთ უკვე კაი იქნება, რა ვიცი. ვესტები. აი, 5-ში მაინც გავიდეთ, ჯობია. 5-ში გავიდეთ. ხო.
არა, ტოპ 5-ში რო გავიდეთ 10 კაცი უნდა დარჩეს. ხო, ანუ მე გიგულისხმე, იმიტომ რომ დუოში ან ცოტა უფრო ნაკლები, იმიტომ რომ შეიძლება ბოლოსკენ უკვე იმ 10 კაციდან დაუშვათ ორი ადამიანი იყოს სხვადასხვა თიმიდან და ესე რა. კი, ესე მე 6-ი ადგილას გავალთ. ნუ ნებისმიერ შემთხვევაში ჩვენ სადაც ჩვენი გასაკეთებელი გავაკეთოთ და. ხო. ნახოთ რა გამოგვივა. ნახოთ ბოლოს რა გამოა, კი, მართალი ხარ. ნუ ეს ხელია ვიღოთ მაინც. და ბოლოს გამოგვადგება აუცილებლად ჩვენ მეგობრებო, იმიტომ რომ შეიძლება სადმე გავმაგრდეთ. კი, ნამდვილად. Launch pad-ის მაქვს შეგვიძლია რომ ანუ რაღაცა რა იყოს უცებ launch pad-ის დახმარებით. რამე მოვახერხოთ. ახლა ყველაზე მეტად მინდა სნაიპერი, მეტი არაფერი და მე უკვე თავი ქუჩი მაქვს. ანუ მეგობრებო, ერთხელ გავედი მხოლოდ და მხოლოდ top 4-ში, ანუ მეორე ადგილას გავედი, მარტო თამაშობდი და ამულაგდო სნაიპერიდან, ანუ გოლდის თუ რაღაც, ანუ გოლდის ფერი იყო და ყველაზე კაი ეგარი ხო, ჯეუმაინე როგორც ვიცი, ანუ გოლდის ფერი. ეგა. კი. და რა ვიეთქი მოვიგე მაგრამ გოლდი ყველაზე ისუიათი ნებისმიერი იარაღი და ზოგი არის არის მაგალითად გოლდი ყველაზე კარგი იარაღი ასალთ რიფლებს შორის ახალი აპდეიტი ამოიღეთ ბოლოს ქალაქის ხარეს შევიწიოთ ან აი აქეთ აი აქეთ დავიდეთ ახლა რაც მოვნიშნე ნებიყო შვინმე ნახოთ წავიდეთ ეს სული ნამდვილად არ იქნება პრომეთე ექშენი გვექნება მოკლედ თამაში ჯობია რა თქმა უნდა გაჟერობით აქ არავინ არ ჩანს. ანუ ფაქტია რომ ჩვენ ვცდილობთ რომ ვიპოვოთ ხალხი და ხალხი გაგვირგვის, ალბათ იციან რომ უმაგრესი თემია. აბა. ეშინია თალბათ. ანუ აქ შევალმე და შეიძლება რამე ლუთიც დაგხვდეს. ნახოთ. კაი იქნება თუ რა ისე რახსავი. ეს რა არის? აუ აქ დისკოტეკა და გაიჩი. ჰენკენონი ავიღე. არა, არ მინდა ეს ჰენკენონი, მაგრამ კარგი რაღაცაა ისე. თუ გაქვს თავისუფალი ადგილი მაგალითად ჰენკენონი ოპა ზამი და კაცოლი მოიყო თუ არა მოდი აქ მოდი მოდი ვარ წავიდა აა ის ახო დისკოტეკა და რამე კაი მიხედოთ სამი სამოთარე სამოთარე აა შეიძლება გინდა დაგვაქვს ჯერ საქმე და მე ყველაფერი სხვა დანარჩენი გართობა და რამე რომ აქ ავიღოთ ფათა შორის ისინი ახალი დამატებულია ხო ანუ ნუ ასეთი ისე ახალი დამატებული რაღაცებს ამატებენ ნენელა და იმედია უფრო დაიხვეწება ნენელა ნუ ეხაც დახვეწილია თამაში იხვეწება ნაღდად ნაღდად იხვეწება თამაში მაინც ერთი აქეთ რა ხდება არაფერი აქ ტრანსფორმერებით რო დგას ის რაღაცა იცი მანქანები არა აა არ ვიცოდი ეს აქ რამდენი რამე ყოფილი ანუ ბევრი ადგილას არა ვარ ჩამოსული და რა მაგარია ეს ნახეთ მეგობრებო რეგები აქვს მოწედა იმ თამაში ეს არ ინდრევა აა ეს კი ესეც ვიცი კი ნაგდებს ძალიან მაგარია Fortnite და სხვათა შორის ძალიან ბევრი თამაშია ამის მსგავსი არა რავი Fortnite მირჩენია თითქმის ყველას ну ეს PUBG და სპასტელია ანუ მაინც აკეთ დამოყვები ვიღაც გამოს და უკვე და იქნებ რამე მოუხერხოთ ოკეი წამოვალ სადო ყოველ შემთხვევაში ну აქ სიცოცხლე და აქ შენ ხო ну ყოველ შემთხვევაში მე ერთი ვნახე აჰა ეგრე მეორეც გამოს და და ის მეორე მე მგონი რაღაცა სკიდულობს კი ბატონო რაღაცა სკიდულობს მოდი აი აქ მაქსიმალურად ფრთხილად ვიყოთ ეხლა ჯერჯერობით არ გავყიდოთ ჩვენი ადგილდებარეობა და ეხლა უკვე შეგვიძლია აი კერ საერთოდ არ აქვს ჩათვალე ბრონი წავიდა ისეც ასე ჰაი გრაუნდის ანუ მაღალი ადგილდებარეობის დახმარებით შეიძლება რომ კარგ რაღაცას გამოგრანე ხო ამათ მახელი მაგრამ ო ვოკალით არა ერთი დავაგდე ერთი მეორე სადა ვერ ხედავ მეორე აგრაი ამ შენობაში აა ძალიან კაი მშვენიერია ოპა უკმიდანაც გესვიან ესენი დადი არა დამაგდეს შემოიწირაკი ო ძალიან ცუდად დაგვაქვს ოპა სერიოზული თავდასხმა აფერი აღარ გვაცადეს მე შემოვიდი. არა, მიდი აბა გიყურე იქნებ რამეკნა. ორი. არა, ვეღარ შემოვედი. შემოვიდა ერთი და ალბათ ამოვა უკვე. ამოვა კი, აბა რა სიზავს? ნუ არა უშო. ჯანდაბა. მე 10 ადგილას მაინც გავედით. ნუ მეგობრებო, კიდე ერთხელ შემოგთავაზებთ, ნახოთ თუ გაგვიმართლებს შემდეგ ხელში. მოკლედ, აქ ძალიან მაგარი ადგილია. ძალიან ბევრი ისა ლუჩესტი არის ხოლმე. უბრალოდ მოთამაშეების დაეშვნენ და არა, ერთი მოთამაშე აღნიშნია ჯერჯერობით. უფრო სწორედ კი ერთი სკვადი რა, ანუ ერთი დუო რასა. ერთი დუო.
კარგი, ნუ აქ ერთი ლუჩესტი ვნახე, მეორე ლუჩესტიც ვნახე. აი ამ შენობაში ახლა მე რომელშიც ვაშვები? აქეთ იქნება 4-3 ლუჩესტი. აჰა. ერთი უკვე გავლოთე. აჰა, ბუჩკიც ვიპოვე. ბუჩკი ყველაზე მაგარი რაღაცა. აქ საჩემოვედი ჩემი. აი მანდ მოკლედ საფლავის ქვებთან კარგად ანუ დაათვალიერე ყველაფერი, იმიტომ რომ არის ხოლმე მოკლედ ლუჩესტები. აჰა. საფლავის ქვებთან ახლოს. ოჩი სნაიპერი მაქვს, მაქვს ასაულ ტრიფლი ლურჯითან და მაქვს შოტგანის ლურჯი და ვა. ვინ მოვიდა? და ეს ერთი ადამიანი დაინოკა. ვა, მე ვაფშე არაფერი მაქვს. არა მოკლა. აი, ჩესტი გავჩიტე კი. ცა. ერთი ადამიანი დაინოკა მოკლა. შილდი ავიღე და ერთი რაღი ავიღე. კიდე არის ხო ერთი წესით დარიგით. და იყოს წესით. ანუ ერთი მოკალი უკვე. კი ბატონო. საიტკენაა რომელზეა ვერ ხედავ. მეორეც მოკლა. საღულ საღულ შენ რა მაგარი მოთამაში ყოფილიხარ. მე ხარც მოვედი აქეთ. აა დიდი არაფერი, მაგრამ აი. ხუ. უბრალოდ ახლა ბრონი აღარ მაქვს. ასე რომ ფრთხილად უნდა ვიყოთ. იქით იმ ადამიანს ძალიან ბევრი ის ქონდა. მოგცე მოდი ბრონს. დაქვია, ლუთი. აიღე ბრონი ეს. შენ უფრო დაგჭირდა. მედი, გამოვშვი. მოკლა იქით ნახე, იქით ამხარეს. აი იქით ისტის მიმართულებით. აი მანდ მანდ წეგანს არას მიდიოდი. მოკლა ისინია. აი აქ, აი იარაღები დააგდო მოკლედ იმას. სნაიპერი არის მოკლედ და ისიც არის. ო ავტომატირო არა სნაიპერი რომ მაგრია ეგ. შენიერია. შენ გაქვს ხო ესენი ყველაფერი? კი, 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 მე ყველაფერი მაქვს. სული ბედნიერებისთვის მოგება მაკლია და ეგა. აქ მე დამჭირდება ტყვიები, რომ საკმაოდ ცუდა ტყვიები მაქვს და ჯობია სამე ნახო. ტყვიები? ხო, მოდი აქ კიდე უნდა იყოს მოკლედ, აი აქ უჩესტი წესით. აბა ერთი ნახოთ. არ არის? კარგი აქ თუ არ არის? ერთი წამი აქ მივალ კიდე რამე ხო არ არის? ვიპოვი ერთ ლუჩესტს. აი აქ შეიძლება იყოს. მოკლედ აქ ლუჩესტები არის ძალიან ძალიან ბევრი აი ამ ტერიტორიაზე. აჰა. აჰა, მოდი აქ ტყვიებია და მოდი აქეთას ტყვიებია ცენტრ მოდი. ოკეი, მოვალ ახლავე. იმიტომ რომ ძალიან ისინი არ გამოტოვა ხოლმე მათერა. რა ქვია იმას? დემო ბოქსები არის მოკლედ აქ. ხო, ანუ კი, ხვდები მას ისნი აბა საით იყო. აი აქ, წამოდი, წამოდი. აი აქ, შედი. აგერანი მოკლედ ერთი ემო ბოქსი. და შეგნით აი ამაში ხო ამ გამონტრეულში ისიც არის რა ქვია. ტყუები მოკლედ და ეგენიც აი. შენიერია მომემატა. დავათვალიერებ მე კიდევ აკავრობას. აჰა. რესურსები ათისე ბევრი გვაქვს, მაგრამ აიც. ნუ ხო. აი ეს გახსენი ხო? მაგრამ საკმაოდ კაი არაღები დავიწყეთ, ასე რომ თქვა და გვაქვს დიდი შანსი რომ ან უპირატესობას ფლოუ ჯერჯერობით. კი, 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 კი. უბრალოდ ზონა ისე ახლოს არის. ტილტი ტაუერსის მიმართულებით უნდა წავიდეს ზონაში რომ შევიდეს და ზონა წავიდეთ, თორე ვეღაც მოასწრებს. უკვე უნდა დავიწყოთ მაგაზე ზრუნვა. ოღონდ აქ კიდევ ერთ ლუჩესტს ვესტები რომ მოვუღო ბოლო და გავხსნა და ნუ ამ ადგილებს ისე მოკლედ შეგვი ნახოთ რა გამოგვიყო. კი, კი, აქეთ არის. შიგნით ერთი ლუჩესტი. აჰა. ერთი იყოს. არა, აქ უკვე მეტი აღარაა მოკლედ და აი მაგას როგორც კი გავუთავ ეგრევე გავიდეთ ჩვენ აქედა. დიდი შილდი. იყო რამე კარგი? შილდი მოვიდა, საკაიფო შილდია, დიდი შილდი. გინდა შენ თუ გინდა რა შილდი მშვენიერი? არა, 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 ძალიან შეჯობია. აქ შვენიერო თავი მატებ, ჯერჯერობით ყველაფერი კარგად მიდის, არის 45 კაცი დარჩენილი და ნახოთ, აი აქ კიდე ტყვიებია გასახსნელი და შვენიერია. აჰა, ტყვიებიც მაქვს ჯერჯერობით. იმიტომ რომ უნდა იჩქარო. ჯობია წავიდე ხო? საქეთ. საქეთ. იმედია მოვასწრებ და შევალთ ზონაში, იმიტომ რომ გამთენი იყო წა. რავი, მოვასწრებ რა. ვითომ მოვასწრებ ხო, საკითხავია. წესით კი, წესით კი, ანუ უნდა მოვასწრებ. შენ დავარდნი ხარ. წესით დარეგით კი. წავიდა მე თუ მოასწარი კი. აი, პლიზენტ პარკის ტერიტორიიდან გავდივარ მე. პლიზენტ პარკის ტერიტორიიდან და აა 2 წუთი და 25 ფრთხილად უნდა ვიყო. დაიკეტება ზონა. ნუ აქ ხვესტები რო წამოვიდე, შენ გზაზე მოდივარ. აუ აქ არ დამაგდეს, აა გადავჭი სიცოცხლე არ დამაგდა. შვენიერი ახლა მივართ მეგობრებოდა, როდესაც თუ მოასწარით ჩაგერთვებით იქიდან. ნუ აქ ესენი ამოჭრას სიავე. სამის დახმარებით მთიდან შეგძლია ხოლმე რომ იმას აკნა, მაიცა აქ ერთი შეიძლება ახლა უცებ ბოლო მოვიღო ამერც. ვაიმე რა ცოტა დააკლდა ჯანდაბა. და იქ მეორეც ყოფილა თორემ.
ხო, აუ შენ შორს ახარ საკმაოდ. აჰ, კიდევ ერთი დააკლდა. კი. აა, დავინახე, სადაც არიან ზევით რო შენემე, ხო? ეს ამ ჩვენს მაღაზია უნდა უძრეთ ახლა მათ. და მაგას ვერ ჩამოვაგდეთ? თუ რა თქმა უნდა, არ დაიწყოს მაგ რაღაცა ის დამტრევა მაგას. აი ამაზე აუძრეთ, აქ არის ლაუნჩფადი. და მოკლედ შეგვიძლია რომ გადავხდეთ შორს ზონისკენ თან ახლოს წავალთ. ისინი წავიდნენ უკვე მაგიდან? შეიძლება მალე. გადავიდეთ აი ამ მხარეს. კი, თორე უკვე წუთსა და 36 წამში. ხოლმე უნდა ეშენებინათ ისე მეტყვი. დარმე. მოვედი, მოვედი და გეწიემ. მოდი შენ. და ოპა. და დავედით მოკლედ ფილტვის მხარეს. მე წამოვალე ხა ხტები და იმედია მოასრებ. საუბრალოდ კი მოასრებ. ოკეი, წამოვალე. ანუ პრობლემა კი. შენი რად? სამახვედი უკვე. შენი. და კიბეები რო. ოპა, ეგ არის. შენი რა. და შეავძვრეთ ფილტვისკენ. და დარჩენილია 30 კაცი, 31 უფრო სწორად. ილად. ილად იყავი. აი, ჩვენი ფილტი ტავერს. ვო, ვაკეთებ. ის შეიძლება ამონო ადგილი. ხო, საკმაოდ ცუდი ადგილი მეია, იმიტომ რომ საკმაოდ ბევრი დაეშვებოდა აქ. უბრალოდ იქნება ბევრი საკმაოდ აქ. აბა გაფილტრულია რა, ანუ კარგი მოთამაშეები იყვნენ დარჩენილები მარტო. წესი. მოდი მოკლედ ახლა ჩვენ რა ვქნათ, იცი? აბა. აი აქ აი ამ შენობაში შემოვიდეთ. და აქვე გავჩერდეთ ცოტა ხანი სანამ ზონა არ შევიწროდება. ოკეი. ხომ ეტაპს ვაკვირდები და შენ ახ ხარზონაში შემოიწია, შემოიწია კიდე ზონისკენ, კიდე. აი ახლა ხარზონაში კიდე შემოიწია. ეგა ზონაში ხარ. ბიჭო, აუ დამიშვა, გადა. აი, ხილვათ. აუ, როგორ დამიშვა შეიძან? აზრზე არ. დახურავიდან. ხო, აი ზემო, აუ გადაო, ბარო. ოჰ. ნუ მეგობრებო, დღეისათვის ეს იყო, ნუ არც თუ ისე кай ხელი გამოვიდა რამოდენიმე, მაგრამ არა უშავს, თავიდან დასაწყისია, ეს რა თქმა უნდა, და მომავალში უკეთესი ვიდეოები დაიდება Fortnite-ის. დავი, გამოიწერეთ GeoMiner-ის არხი, კიდევ და კიდევ გეტყვით და მომავალ შეხვედრამდე და დაემშვიდობე GeoMiner. აბა ჰე, დროებით ხალხუნა და უკვე მაგეთ მათეს მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება გრანდიოზული მოთამაშე არ იყოს, თქვენი მხარდაჭერით უფრო ხშირად ითამაშებს ხოლმე და შესაბამისად დაიხვეწება ასე რომ ყველაფერი თქვენს ლაიქებზეა დამოკიდებული. დალაიქეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი. დროებით.